მოგესალმებით. დღეს განვიხილოთ პროგრამა Microsoft Visual Basic, რომლის გარეშე ალბათ პროგრამისტი არ არსებობს. პროგრამა სუშვებს Microsoft-ი და ასევე გამოირჩევა მისი ორიგინალურობით, მისი შესაძლებლობებით, მოკლედ ძალიან კარგია, ბევრი რომ არ ვილაპარაკო. რაც შეეხება მის უშუალო დიზაინს, არც დიზაინი არც ისე მარტივია, არც რთულია, მოკლედ ყველაფერი აქ პროგრამისტისთვის გასაგებია. ამაზე რთული პროგრამებიც არსებობს, რომელიც პროგრამირებაზე მუშაობს და გაცილებით უფრო არ კომფორტულია, ვიდრე ეს, ასე რომ იმხრივ რთული დიზაინი აქვს, ნამდვილად ვერ იტყვით. კარგი, დავიწყოთ ისე კი ჩვენ ახალი პროგრამის შექმნა. ცოტა შორის ვებ გვერდზე დევს უკვე რამოდენიმე ვიდეო გაკვეთილი, მაგრამ აქ ერთ-ერთი ვიდეო გაკვეთილის მოდიფიცირებულ ვარიანტს შემოგთავაზებთ, იმიტომ რომ პროგრამა საკმაოდ პირველი შესაძლებლობა გააჩნია, როგორც უკვე ვთქვი. რამოდენიმე გაკვეთილი დევს, მაგრამ ნუ სამწუხაროდ ქართულ ენაზე არ არის. ეს პირველი გაკვეთილია ქართულ ენაზე და ასევე გავაგრძელებთ ამის შესახებ ვიდეოების გადაღებას. კარგი, ეს პროგრამირება, ასე რომ პროგრამისტებმა ამის შესახებ აუცილებლად უნდა იცოდეთ. New project, ანუ ახალი თემა, თუ რა შესახებ გვინდა ვისაუბროთ. დღეს მარტივ დიზაინს შევქმნით, თუ რაღაც რამოდენიმე წუთი დაგჭირდება, შეიძლება 1 ან 2 წუთი, ასე რომ ბევრ დროს ნამდვილად არ დაგაგრძელებთ. ესე იგი, პირველი ჩვენ გვინდა Windows-ის პატარა აპლიკაცია შევქმნათ და მისი სახელი აქ ასეთი სახელი იქნება. გინდა გადაარქვით, გინდა შემდეგ, მას პრობლემა არავითარ მნიშვნელობა არ აქვს. მოდი შემდეგ გადავარქვით, შეჯერობით შევქმნათ ესეთი პატარა აპლიკაცია და ბარემ გავაკეთებ დამახსოვრებას. ყველაფერი დაიმახსოვრე. ტექსტ, ანუ ეკრანზე. ნუ სწორად ყოფილი არჩეული. ეკრანზე დაიმახსოვრე ყველაფერი და ეს იყოს ჩვენი პირველი გაკვეთილი. ასე. მაგალითად, ფულჯის პირველი გაკვეთი. გვაქვს ესეთი მარტივი დიზაინი, რომელიც ჩვენ უნდა მე შემდეგ მოვარკოთ და გავაკეთოთ ჩვენი სურვილისამებრ. ასევე აქ გააჩნია ესეთი გაკვეთილი პროფერტი, ანუ მისი პარამეტრები და აქაც ესეთი toolbox-ი გააჩნია. ასე უნდა მოვაწყოთ, რომ მარჯვენა მხარე, მარცხენა მხარე და მარჯვენა მხარე მექონდეს. აქ არის ჩამონათვალი სხვადასხვა ფუნქციების შესაძლებლობები, ვინაიდან პირველი გაკვეთილი ამას მე განვიხილავ. ასევე რაც შეეხება ზედა მხარეს პანელს, აქ შეიძლება რამოდენიმე toolbar-ს, იგივე აქ შეიძლება რამოდენიმე პარამეტრის დამატება ამის საშუალებით, მაგრამ ჯერჯერობით ესენი ჩვენ არ გვჭირდება. ეს არის პროფერტი, რომელიც შეგვიძლია შემთხვევით დავუშვათ თუ წავშალეთ. მარჯვენა ღელეკის საშუალებით შეიძლება მისი გამოძახება და ისევ ადგილზე დაფიქსირება. ეს იმას ნიშნავს, რომ არ დაგვეკარგოს, იმიტომ რომ ეს ძალიან გამოსადეგია ამ შემთხვევაში გვჭირდება. ასევე აქ არის პროგრამის სახელები, ფუნქციების ჩამონათვალი და რა თქმა უნდა ნათიცვლებები. მოკლედ ეს ჩვენ გვაქვს პირველი პატარა ფორმა, რომელიც გვინდა გავაკეთოთ. თუ რას გავაკეთებთ, ეხლა ჩვენ გაჩვენებთ. ასე. ესე იგი, ჩვენ დაგვჭირდება პირველ რიგში ღილაკი. ესეთი პატარა ღილაკი. და ღილაკი დაგვჭირდება ორი, იმიტომ რომ ვაკეთებ ესეთი ტიპის რაღაცას, რომ დავაჭერ ღილაკზე და გარკვეული ტექსტი წარმოდგეს ჩემს წინას. პირველი ესეთი იქნება და შემდეგ იქნება, ნუ დახურვის ღილაკი დავშვათ. მოკლედ ასეთ რაღაცას ვაკეთებ. ამაზე ვაჭერ მე ღილაკს და რაღაც ჩემი შესაბამისი ტექსტი გამოდის ეკრანზე, ამ შემთხვევაში აი აქ და აქ ვაჭერ და ეს ყველაფერი იხურება აპლიკაციამ. ნუ ამისათვის დამჭირდება რა თქმა უნდა ორი ღილაკი. შეგვიძლია ამის კოპირება გავაკეთოთ არსებული ღილაკის, ან უბრალოდ გავაკეთოთ მეორე. თან ამას ისეთი კაი ფუნქციები აქვს, რომ ვერ გადახვალ, ან თუ გინდა სისტორიაში გააკეთო, მეტყველებში ეს პროგრამას არ აქვს. თუ გინდა სწორად გააკეთო, ამის შესაძლებლობას ნამდვილად გაძლევს, იმიტომ რომ ნულში ზოლებით როგორც ნახეთ აფიქსირდა პასუხი. კარგი, პირველი ღილაკის სახელი მინდა იყოს, ხოთაშოვის კიდევ ერთი პლუსი, ეს ის შეუათი შემთხვევა, როდესაც ის შეუათი აღარ არის უკვე, მაგრამ როდესაც პროგრამას გააჩნია ქართული ენის მხარდაჭერა, ეს საკმაოდ კარგია და ნუ რა თქმა უნდა პროგრამი ქართველი მომხმარებლისთვის ეს ძალიან დიდი პლუსია. პროგრამას არ გააჩნია და შედეგად არის ხოლმე პროგრამები, რომლებიც ასე თქვა, ან ფონტში იწერება ძირითადად, ან ქართული მხარდაჭერის უქონლობის გამო ინგლისური ასოებით არის ქართული პროგრამა. ეს ალბათ ძალიან არ არის ლამაზი, მოკეთო თქვა. მას აქ გააჩნია ფონტები, შესაძლებელია ნებისმიერი ფონტის არჩევა, თუ თქვენ გაქვთ სხვა ქართული ფონტი, ამაზე პრობლემა არ აქვს და ასევე ქართული ჩვეულებრივ ოფისის რეჟიმები აქვს, იგივე გამუქება ფონტის შესვლა და ასე შემდეგ. აქ მე მგონი გაუგებელი არაფერი არა და აქ ფონტის სისქე ამ შემთხვევაში 12 ხო პროგრამისტვის საკმაოდ ნორმალურია, იმიტომ რომ მეტი მას არ ჭირდება, იგივე გაუკეთოთ შემდეგ ღილაკსაც და ამას დავაწეროთ ონ დახურვის ღილაკი.
ასე. ჩვენ დაგვჭირდება ასევე პანელი, რომელიც სამ ყველაფერს ავსახავთ. ამ შემთხვევაში ესეც პატარა ხაზი. ასე. მოკლედ, აქ ყველაფერი თითქმის მორჩა. ეხლა გაუკეთოთ ამ ღილაკებს თავის ფუნქციები. იგივე გადავიდეთ მოსამლებაში მაგალითად. და გვაქვს ესეთი კოდი, აი იწერება ის კოდი, რომელიც ჩვენ თქვენ და შემდეგ გამოვიყენებთ. კოდი რაც შეეხება არის რომ რა უნდა გავაკეთო? პირველ რიგში აი ამას ლაბელ 1. ლაბელ 1-ს მიუერთოთ ტექსტი. ანუ უძრის. ხო, ანუ ლაბელ 1-ს მიუერთოთ რაღაც ტექსტი, რომელიც იქნება მაგალითად მოგესალმებათ ჩვენი ვებგვერდი. წერტილი ტექსტი ნიშნავს, რომ ტექსტის მიერთება. ესე და ახლა ასევე დახურვას მივერთოთ ღილაკი. ეს ორი ფრჩხილი ნიშნავს ამ ყველაფრის დასტურს. ა გადავიდეთ შემდეგს. Ну, ახლა ეს ძალიან მარტივი იყო, როგორც კი მინიმალურ დროში შეიძლება დამის გაკეთება და გავუშვათ. Ну, პროგრამა არის შემდეგი სახის. მოსალმება, დააჭერდა, მოგესალმება, თულჯი იწერება. დახურვით ითიშება. ესეთი მარტივი ბრძანებებია. თუ მინდა რომ ამ იმის გავზარდო, ანუ ეს მოგესალმება თულჯი რო უფრო თვითონაზე იყოს, არ იქნება ცუდი და ასევე ასე ლაბელიც რო აქ არ ეწეროს. ამისათვის შევდივართ ჩვენ და ვსტით იგივე განყოფილებაში, იგივე ფონტებში, სადაც წინა შევცვალეთ, ოღონ ჯერ დავიპოვოთ. ხო, აგე. ფონტები და იგივე დაუწერეთ. ნუ 12, სა 12 14 იწერება პროგრამებს ერთად. ახლა თუ ძალიან სასწაული რაღაც ისეთი არ გვინდა, 12 14 გაცილებით ნორმალურია და მგონი არც ისე ცუდად ჩანს. და ასევე აქ შეიძლება რაღაცის მოფიქრება, მოსალმება იქ მოვიფიქეთ, ესე იგი, მაგალითად კი იყოს გამარჯობა. გამარჯობა და როდესაც მას დავაჭერთ. ესე. მოსალმებას, მოგესალმება თულჯი. შეგვიძლია დავხუროთ. ეხლა რა შეიძლება მისი ნახვა, ხო? ეს ყველაფერი დამახსოვრდა სეივის საშუალებით. შეგვიძლია ჩავკეცოთ და ნახოთ, აი ეს როგორ შევინახეთ ჩვენ ფოილ ფოლდერი, აი იქ. შევდივართ განყოფილებაში, შემდეგ პინ განყოფილებაში. და ეს არის აპლიკაციის ეხი გაფართოების არის. შეგვიძლია ნახოთ. ეხია, რაც იმას ნიშნავს, რომ ნებისმიერ ადამიანს შეგვიძლია გაუგზავნოთ და ნებისმიერ სხვა პროგრამაში შეიძლება ჩავდოთ. ასევე თუ დაგვჭირდა, თქო უნდა სხვა პროგრამაში ჩავდოთ, აქ არის მრავალი მსგავსი ტიპის ფორმები, იგივე განყოფილების ან სხვადასხვა კოდირებების, სხვადასხვა ფორმირებების, რომლებსაც გამოვიყენებთ სხვა პროგრამასთან ინტეგრაციის დროს. ეს შემდეგი თემა, იმიტომ რომ შეიძლება ამით რაღაცა გავაკეთოთ და სხვაგან ჩავდოთ რა იმას უგულისხმობ. და რაც შეეხება ჩვენს მიერ შექმნილ აპლიკაციას, ესეთი გამოვიდა. გამარჯობა, ნუ აქ ფორმერტის შეცვლა, რა თქმა უნდა შეიძლება და სახელის უბრალოდ არ შემიცვლია. მოსალმება, მოგესალმება თულჯი და დახურა. ესეთი ფუნქციები გააჩნია მას. Ну, რადგან ამას შეიძლება ვერ ვიპოვოთ, ნუ თუ პრივატ ვაკეთებთ ამ პროგრამას შეიძლება ვერ ვიპოვოთ, ამიტომაც გაჩვენებთ, თუ საერთოდ შეიძლება ამ ფორმერტის შეცვლაც. იგივე პარამეტრებში აქ არის ესეთი განყოფილება ტექსტი, რომელსაც დავარქვევთ. მოსალმებას. Ну, მოსალმება შეიცვალა, გადავა. ასე მოსალმება დაეწერა, გამარჯობა. მოგესალმება თულჯი და დავხვდით. Всё, ну, ეს მარტივი აპლიკაცია, რომელიც პირველი გაკვეთილია და რა თქმა უნდა, აქ ძალიან სირთულეა, არ მოითხოვს.